მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ტრადიციულად ვიწყებთ ჩემს ავტორო გადაცემას ცუდისოფელი. როგორც მოგეხსენებათ, ცუდისოფელი მიძღვნილი არის გვარების ისტორიაზე. საერთოდ სტუდიაში მოწვეული ყავს ხოლმე გვარის წინამძღოლები, გვარის წარმომადგენლები, რომლებიც თავიანთ გვარის ისტორიას მოყვებიან და ამას ყველაფერს, ეს ყველაფერი გადაეცემა ჩვენს მომავალთაობას და ალბათ ძალიან კარგი არის და დღეს სტუდიაში ჩვენ ყავს ატიშვილების გვარის წინამძღოლი ბატონი ბესარიონ ტატიშვილი, ტატიშვილების გვარის წინამძღოლი, არქიტექტორი, დოქტორი, პროფესორი, არქიტექტურის საერთაშორისო აკადემიის პროფესორი. და სხვათა შორის მინდა უთხრა ტატიშვილებს, რომ ძალიან საამაყო და ძალიან განათლებული და ძალიან კარგი და კარგი პიროვნება არის და მეც მოხარული ვარ, რომ ასეთი პიროვნება გავიცანი. და ახლა დავიწყოთ ჩვენი შეკითხვებით. ბატონო ბესარიონი, როდის დაილოცა გვარი, რამდენი ხართ გვარში და რომელი ხატი აირჩია გვარმა სადიდებლად? ეხ მოგესალმებით, დიდი მადლობა. გაიხარეთ სადაცვალე. დიდი მადლობა კიდევ წარდგენის, ასეთი წარდგენის. გაიხარეთ. ტატიშვილების გვარი და პატრიარქის მიერ დაილოცა 2010 წლის 17 ოქტომბერს. ეს იყო პერიოდი, როდესაც ახალი დაწყებული იყო გვარის დალოცები. გვარის დალოცები. Ну, ჩვენ ტატიშვილები, როგორც მოგეხსენებათ, გვარი, ну, რა თქმა უნდა, ყველა გვარშია სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, მაგრამ ტატიშვილების გვარში შეიძლება ითქვას, იყო რამოდენიმე გამოჩენილი სასულიერო პირი, ну, ესენი კლები, დელთავარი, არის ბერი დღესაც, მოქმედი ბერი, რომელიც უცხოურის ეპარქიაშია. და ну, გვარი რეალურად თავიდანვე თითქოს მიწებებული იყო სარწმუნოებაზე, თითქოს მიწებებული იყო ეკლესიაზე და ძალიან დიდი ტრადიციის მატარებელია ტატიშვილების გვარი და აქედან გამომდინარე გვარმა მთლიანად გადავწყვიტეთ, რომ აღესრულებინა პატრიარქის სურვილი და მიიღო გვარის დალოცვაში მონაწილეობა. Ну, სადაც მე ვიყავი არჩეული მეტაურად და ეკიდან მოყოლებული ჩვენ, რა ვიცი, მსახურებით ისე. რამდენი ხართ დაახლოებით გვარის წარმომადგენელი, სავარაუდოდ ეს ზუსტი ციფრი არ შემიძლია გითხრათ. დაახლოებით 1000-1200 კაცი იქნება. დიახ, დასაზუსტებელი ციფრი არ უნდა. რომელი ხატი აირჩია გვარმა? დიახ, ხატი, რაც შეეხება ხატს, ხატი ჩვენი გვარის მფარველი გახლავთ ღვთისმშობლის მიძინების ეკლესია, მონეების მერია ეკლესიას, ესეთ ღვთისმშობლის ეკლესიას ქვია სიონი, თვითონ იწოდება. ერთ-ერთი ჩვენი გვარის სახელობითი ეკლესია იყო აი აქ ახლოს ნაძალადევის რაიონში ყოფილი აბანო, რომელიც დღეს უკვე ღვთისმშობლის ეკლესია. აბა, გაზესასრულ ხიცოდი. ხუდადოზე. დიახ, დიახ, ხუდადოზე არსებული ეკლესია და ჩვენი საგვარეულო ეკლესიაც, რომელიც შემიძლია ეკლესიაზე ცვლილება. კი, რა თქმა უნდა. ჩვენი საგვარეულო ეკლესია, რომელიც მდებარეობს სოფელ ძვილეთში, ეს არის ქართლში და ქართლი ამჯერად მოყოლილია ოკუპირებულ ტერიტორიაზე. წარმოადგენდა ადრე გორის გუბერნიის თბილისის გუბერნიის გორის მაზრის ტერიტორიას, არის სოფელი, ადრე ეწოდებოდა ოქონა, შემდეგ უკვე კომუნისტების პერიოდში და რუსეთის 17 წლის რევოლუციის შემდეგ ეწოდებოდა ზნაურის რაიონი. Ну, окона ჩვენ ესე მოიხსენიებ ტატიშვილები ოქონას. ერთ-ერთი სოფელი გახლავთ ძვილეთი, საიდანაც ძირითადად წარმოშობილია ჩვენი გვარი, გვარის ისტორია. Ну, ახლა გვარის ისტორიასაც ცირეთ შევეხები. ძალიან ბევრი ვერსია. ძირი საიდან არის? დიახ, ძალიან ბევრი ვერსია არსებობს. სიმართლე გითხრათ, დასაზუსტებელია ყველა ინფორმაცია, ამიტომ თუ შეიძლება ამაზე არ გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ რამდენიმე მოსაზრებიდან არის კვლევარებით შეეცადნენ და ორჩათ, მაგრამ ჩვენ გვაქვს გვარის წარმოშობის ისტორიის რაღაცა კვლევები ჩატარებული. გახლავთ ეს ცისან ტატიშვილი, თუ კი ვიცით, მომღერალი ქალბატონი ცისა გარდაიცვალა, ცისანის პაპის
მიერ ჩატარებული კვლევები დავიტოვა საკმაოდ ისეთი წარმოსახვით ისტორია, ძალიან საინტერესო ფაქტები და უცხოდ გეტყვით რომ არ შემიძლია კონკრეტულად გითხრათ, დაზუსტებით გითხრათ რომ გვარი, ჩვენი გვარი წარმოქმნილი ანაკედან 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 რამოდენიმე, ამიტომ ეს დავტოვებ რომ კი ბატონო. ძახან კარგი ისტორიებს უყვებოდით და თუ ჩართავთ ამ ისტორიასაც რომ გვარში არის ძალიან ბევრი რომლებსაც გადაკეთებული აქვს გვარი რაღაცა ისე. რაც შეეხება თვითონ გვარს, გვარი მოვეთო როგორც ყველა სხვა საკუთს საქართველოს გარემოთ საქართველოს ჩემთან დამწაზე გვარი, ეს არის ერთადერთი ნიშანი თუ რელიგიურად გვარი საერთოდ. თუ რელიგიურად წარმოვიდგენთ ამას, ეს არის ადამიანების მიერ ურთიერთობისგან ჩამოყალიბებული საზოგადოება, საზოგადოება, რომელშიც ერთი სისხლის, ერთი სანათისაოა გაერთიანებული. თუ ახლა ბიოლოგიურად გადავხედოთ გვარი წარმომადგენლობა ყველამიც. რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან სათუთია გვარი, გვარის სტარებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, გვარის სტარებას აქვს ძალიან ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, გვარი რეალურად ძალიან ხშირად არიტვირთი არის. არა მგონი ახლა ვინმე თავის გვარზე ამოდეს რომ ცუდი გვარი, მაგრამ ნუ არის რაღაცა შემთხვევები, როდესაც გვარს რომელიღაცა გვარს ან რომელიმე გვარის წარმომადგენელს ცუდად მოიხსენიებენ და შემდეგ უკვე ხდება რომ ეს გვარი თითქოს რაღაცა ცუდ ფორმას იღებს, არ უნდა გეთანხმებით. დიახ, ერთხელ შეიძლება სულთან მოჭრას თელ გვარს. ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გვარის სტარებაც, გვარის სტარების ტვირთიც და ჩემს აზრით ძალიან ესეთი სათუთი საკითხია ისიც, რომ ძალიან ხშირია გვარების გადაკეთების, გვარზე მიწებების შემთხვევები. ჩემს აზრით, რა ვიცი, მე ჩემ მოსაზრებას გეტყვით, შეიძლება ბევრისთვის მისაღები იყოს, შეიძლება ბევრისთვის მიუღებელი იყოს, შეიძლება სახელმწიფოსთვისაც აბსოლუტურად მიუღებელი და იგნორება გავკეთებს ახ ყველაფერს, მაგრამ მე მიმაჩნია როგორც გვარის მიცავს როგორც სტატიშვილების ერთ-ერთ წარმომადგენელს, რომ სასურველია თუ დაუშვათ ადამიან რომელსაც სურს აიმე გვარის ტარება, ელემენტარულად შეეკითხება მაინც იმ გვარის წარმომადგენელს ან დაუშვათ სახელმწიფო რომელსაც აპირებს და რეგისტრირებს ადამიანი რაღაცა სხვა გვარზე ან გადააკეთოს გვარი ან მისცეს აბსოლუტურად სხვა გარი თქვენ სურვილი აქვს თუ არა იმ გვარს მიიღოს ის პიროვნება თავის გვარში, იმიტომ რომ ელემენტარული კითხვა მაინც უნდა იყოს გვარის წარმომადგენლებთან, იქნება არ გვაქვს სურვილი, იქნება არ გვინდა ჩვენი გვარის ესე დარება ან გავრცობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჯერ უნდა გამოიკვლიო რატო იცვლის გვარს. დიახ, ერთი რატო იცვლის ადრე მაპატიეთ და ადრე შეიძლება არ ქონა კაც გვარი სიტყვაზე ვთქვათ, ან მეფის დრო იყო და გამოეკცა თავად იმას და იყო რაღაც გვარების შექმნა ხდებოდა სახელიდან ქალაქიდან ყველა სხვადასხვა, მაგრამ ეხლა 21 საუკუნეში ადამიანმა უნდა გადაიკეთოს გვარი, მიზანი გადაკეთება ემალება თავის გვარს და ჩემი გვარი უნდა მიიღოს. არა მარტო დამალო ეს, არა მარტო ქართველებზე, არამედ დავუშვათ უცხოელებს. დღეს უკვე ძალიან ბევრია ჩამოსული უცხოელები, განსაკუთრებით სხვა ქვეყნებიდან, განსაკუთრებით მეზობელი ქვეყნებიდან, რომლებიც ცდილობენ გვარის დამკვიდრება. რატომ ეს გამოიწვია? კანონმდებლობიდან გამოდის, სახელმწიფო კანონმდებლობიდან, სადაც ნუ დავუშვათ რაღაცა პრივილეგიებზე არ მაქვს ლაპარაკი, ლაპარაკია მხოლოდ მიწის გასხვისება, მიწის შესყიდვა და ასე შემდეგ. მე მაგალითად ბოდიშს გიხდით კიდევ ერთხელ, როგორ გიყურებთ აზრი არის ასეთი, რომ თუ არის უცხოელი და უნდა მან მიიღოს ქართული გვარი, შევარჩიოთ ისეთი რამოდენიმე 4-5 გვარი, რომელიც არ აგვაქვს საქართველოში. ნებისმიერი გვარის თარგმნა შეიძლება აბსოლუტურად. ამიტომ ისეთი გვარი, რომელიც არ აგვაქვს სიტყვაზე ვთქვა და ის გვარი მივცეთ. დედამიწაზე ყველა გვარს აქვს თავისი ისტორია, რადგან ყველა ადამიანს აქვს თავისი ისტორია და ყველა ადამიანს საიდანღაც მოდის. იბოთ, ბუნებრივია ნებისმიერი ადამიანი რომელიც არ უნდა აიღოთ ყველას, ну, არ აქვს ახლა მაგალითად დავასახელებ ეროვნებას და ინვესტიციის საწყენი არ იყოს, მაგრამ ნებისმიერი ქვეყნის წარმომადგენლის გვარი შეიძლება ითარგმნოს ქართულად ან იმის გვარს მიმსგავსებული გვარი შეიძლება მივცეთ და ამთავროთ ძეზე ია რაღაც ნებისმიერი თუ მაინცა და მაინც სურვილი აქვს, მაგრამ პირველ რიგში ჩემთვის მაინც უფრო ის დარჩება, რომ თუ იმას უნდა გაქართველება, ალბათ უფრო ნათლობასთან ნათლობასთან უნდა ქონდეს გვარში. რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს გვარს თუ იღებს, ჯერ პირველ რიგში ეკლესიიდან უნდა დაიწყოს. რა თქმა უნდა, მართალი ბრანდებით.
აბა რას გეტყვით თქვენ გვარზე? დიახ, გვართან დაკავშირებით ამდე ახლა. ნუ ჩვენი საგვარეულო ეკლესია, როგორც მოახსენეთ, სოფელ ძვილეთში მდებარეობს, ეს არის ოქონის რაიონი, ყოფილი ოქონის რაიონი. ეკლესია თვითონ ერთნავიანი ბაზილიკა არის, განვითარებული შუა საუკუნეები და რას მინდა ხაზი გავუსვა, ანუ კლევის დროსაც რატომ თქვი რომ ეს სათუთია გვართან დაკავშირებით, ყველანაირი საბუთის ამოღება, დაწერა, ეს შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იყოს ამოღებული როგორც საინფორმაციო, მაგრამ არა ის რომ გვარი წარმოიშო, გვარი არსებობს, გვარი მოქმედებს, გვარი ნუ რაღაცის გვარზე მიწერები ცოტა სათუთია და რატო. იმიტომ რომ ეკლესია რომელიც ჩვენ გვარს ეკუთვნის და არის ჩვენ გვარს ფაროს ღვთისმშობლის ეკლესია, ძვილეთის ღვთისმშობლის ეკლესია, ეს არის მეათე საუკუნეში აშენებული ეკლესია და გვარი მეათე საუკუნეში ბუნებრივი არ მოიხსენიებოდა ისე როგორც ტატიშვილი. გვარი უკვე 1600 წლიდან 16 16-17 დასაწყისიდან მოიხსენიება გვარი. Ну, ერთ-ერთი ყველაზე წარმოჩენილი წარმომადგენელი გახლდათ ათანასე ტატიშვილი, სადაც როგორც მოგახსენეთ, ჩვენ გაკეთებული გვაქვს საგვარეულო შტო, გენეოლოგია და სწორედ ათანასედან მოდის, 1640 წლიდან იწყება ჩვენი გვარის აღრიცხვა. მე პირადად გახლავართ მეცხრე თაობა ათანასესი, წარმომადგენელი ამ დიდი შტოს, საგვარეულო შტოსი და არის კი ბატონო, ჩემზე უფრო წინ ჩემი შვილი მეათე გახლავთ, ჩვენზე წინ არიან უფრო, ნუ ეს რა თქმა უნდა უხუცესი გამრავლებაზე, არა უხუცესები, არამედ გამრავლებაზე დაუშვათ ადამიან, რომელიც შეიძლება იყოს ჩემზე უფროსი, შეიძლება მე იმას პაპათ ვეკუთვნოდი თაობით, იმიტომ რომ ისინი ცოტა უფრო ადრე დაქორწინდნენ შვილები და განვითარებაზე ელაპარაკი გამრავლებაზე მაქვს ამ შემთხვევაში. რეალურად დღევანდელი მდგომარეობისთვის დაახლოებით თითქმის ტატიშვილების საგვარეულომდე ის რაც არსებობდა დაახლოებით 70-იან წლებში და გვარს ედგა რამოდენიმე კაცი, ისეთი ბურჯათ, რომელიც ძალიან, როგორ გითხრათ, დიდ კავშირებს ამყარდებოდა გვარის წარმომადგენლებთან და ნუ ძალიან ხშირად ვიკრიბებოდით და ჩემ ბავშვობაშიც სამწუხაროდ ფოტო ვერ მოძებნე აუცილებლად გამგიგზავნით. სოფელ ძვილეთში ეს არ დაახლოებით ისევე 60-იანი წლებიდან მოყოლებული, ყოველწლიურად საგვარი იკრიბებოდა ჩვენ საგვარეულო სოფელში, სოფელ ძვილეთში და ყოველ წელს ჰქონდა გადაღებული ფოტო ეს წარმომადგენლებისა, ძალიან საინტერესო ფოტოებია. Ну, კიდევ რა შემიძლია ახლა გვარზე გითხრათ? უკვე თეიმურაზის პერიოდში არსებობს საბუთები, როდესაც გვარი თვითონ როგორც თავად სათავად აზნაურობდა სამეფო აზნაურებს, ისე ტახტის აზნაურებად ითვლებოდით. Ну, ძალიან საინტერესო ისტორია აქვს კიდევ გვართან მიმართებაში. ამის დამადასტურებელია კოშკი, რომელიც უკვე დაახლოებით მეათე საუკუნის ძალიან საინტერესო პერიოდია ქართულ ხუროთმოძღვრებაში, საეკლესიო ხუროთმოძღვრებაში ძალიან ბევრი ეკლესია შენდება, აქვს თავისი დამახასიათებელი სახე, ამშენებლობას თავის გეგმარება, არქიტექტურა, რომელიც და ერთ-ერთი ნიშანი იყო ამისი ყველაფერის საგვარეულო კოშკი, რომელიც დღეს შემორჩენილია და სასურველი იქნება ის ფოტომასალა თუ კი ვაჩვენებთ და ერთმანეთს დარჩენილი ეს. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ვერ მოვახერხე ქალბატონ ქეთი გერმანაშვილთან და ქეთი გერმანაშვილის ფოტოები მაქვს აღებული, არქეოლოგი გახლავთ, ისტორიკოსი გახლავთ, რამოდენიმე ერთი მაქვს ისტორიული ფოტო ჩადებული და იქ ჩანს უკვე რომ ის საგვარეულო ეკლესიის კოშკი, რომელიც განსაზღვრავდა უკვე სტატუსს გვარისას, ეს კოშკი უკვე ძალიან სავალუკერა რეალურად უკვე განადგურებული შეიძლება იყოს. ბატონო, ბესარიონო, უნდა გკითხოთ, კავშირი შექმნილი გაქვთ? ანგარიში არა გაქვთ გახსნილი? არა, ანგარიში არა. არა გაქვთ. ესე იგი სოციალურ პროექტებს არ ახორციელებთ? გაჭირდება სოციალურ პროექტებს არ ახორციელებთ. ერთადერთი ამ პერიოდში შეძლოთ რომ გამოიცა გრიგოლ ტატიშვილის წიგნი, ძალიან მინდოდა წარმოშობა მოგახსენებთ თუ დროს არ გაქვთ. კი, ბატონო, იმიტომ რომ გვართან დაკავშირებით ისევ რომ თვითონ ისტორიულად გვარის წარმოშობა რა იყო, გვარის წარმოშობა რეალურად ну амазе вилапаракет ро давтоот эсе маграм титон сакмянობა გვარის რა იყო, сакмянობა ძირითადად გვარის იყო სასულიერო
საბრძოლო. ამას მეტყველებს ასევე საგვარეულო ჯარი, რომელიც ინახება ქალაქში. Ну, ძალიან ბევრი ოჯახს დარიგებული აქვს ეს საგვარეულო ჯარის ფოტო, ჯარის ამწუხაროდ ნათქვამია და დაწერილია, რომ არ უნდა გავიდეს ოჯახიდან და უნდა იყოს ოჯახში, თორე მქონდა ის მოსაზრებაც, რომ ეკლესიაში თუ დავშათ მუზეუმში, მაგრამ ნუ არის ასეთი ანძერძის რო გვარი ოჯახიდან არ უნდა გავიდეს ჯარი. ოჯახიდან არ უნდა გავიდეს, ჯარი ისევ ინახება ქალაქში. რამინდა გითხრათ და რას აღნიშნავ ამ ჯვრის, რომ ჯარი არის სადროშო. აჰა. სადროშო. სავარაუდოდ ეს მეტყველებს იმაზე, რომ გვარს ჰქონდა თავისი დროშა, რომლის ჩვენ არანაირი ნახატი და სახე არ გაგვაჩნია. ამიტომ პატრიარქის კუთხევით სადროშო გერბი, რომელიც უნდა შექმნილიყო, სიმართლე გითხრათ, ძალიან მინდა ეს ყველაფერი ბოლომდე მივიყვანო და ავასრულო, მაგრამ აი რომ არ მოგახლოთ ისე ძიებაში ვარ, არ მინდა რომ რაიმე შეცდომა დაუშვა და ეს იყოს თუნდაც არასწორი ხო შექმნილი, იმიტომ ჯარი უბრალოდ გერბი გაკეთებული იმიტომ რომ გვარს ქონდეს და დროშა გაკეთებული იმიტომ რომ გვარს ქონდეს, მინდა რომ იყოს ის რაც ქონდა, რაც გეკუთვნოდა. ბევრ გვარს სხვათაშორის აქვს გაკეთებული სირცხვილის წიგნი. არიან ახალგაზრდები ისეთები ადამიანები, რომლებიც აი თითქოს გვარს არ წვენენ. სიტყვაზე ვთქვათ, ბოდიში თამგამოთქვის ბევრ სვავენ ლოთებს რო ეძახით, ან ნარკომანობს, ან ქურდობს და წიგნი აქვთ აღებული და ამ წიგში წერენ, ამ სირცხვილის წიგში. და ბევრმა გვარმა სხვათაშორის უხუცეს და საბჭო გააკეთა. შემდგარი არის 5-6 უხუცესისგან. და თუ ახალგაზრდები, ან ვინმე რაიმეს აშავებს, წარსდგებიან ამ უხუცესების წინაშე და იქ ფიცდებენ, რომ აღარ გაიმეორებენ და სხვათაშორის მე შემხვდა ერთი ორი პიროვნება, რომელიც სირცხვილითო იქ აღარ მიმიყვანოთო და აი ესეთი რაღაც რაღაცები. ეს რომ ჩაფიქრდე შეიძლება იყოს სასაცილო, მაგრამ რომ ჩაფიქრდე შეიძლება ბევრისთვის ძალიან სასიკეთო რაღაცა იყოს. ძალიან სასიკეთოა არა ადამიანისთვის თვითონ ტრადიციებ დამკვიდრებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ისე როგორც მაინც ყველა ქართველი ტრადიციონალისტები ვართ და გვიყვარს და გვაქვს ჩვენი ტრადიცია, ელემენტარული ტრადიციები ხარ, რომელიც ყველაზე გავრცელებულია, იმას ვერ ვიშლით და არ ვიშლით, მათ შორის აბერძნეთს უფრო ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რაღაც, ძალიან კარგია, ძალიან კარგია, მაგრამ იმერეთში მაგალითად ტრადიცია იყო, ჯერ სუფრაზე ჯდებოდნენ, მერე მიცვალებული გაყავდათ. ეხლა ცოტა შეიცვალა, გამოწეული იყო რაღაც. ხო, გამოსწორდა ცოტა, იმიტომ რომ ღმერთო მაგათი ესაცყალი ბაბუა ჩემ, როდე ხო რომ საქციეს ხარ, გინათო რომ მეზობლებმა, მეგობრებმა ჩვენ გავიტანოთო. არის ესეთი ტრადიციები, გავაგზავნებ თქვენ. კი ბატონო, საპედნიეროთ, რომ ესეთი გვარი შემოწყვეტილი ჯერჯერობით რაც მახსოვს და რაც გამოცემით ვიცი, გვარი შემოწყვეტილი ჩვენ საბარეულოში არ ყოფილა. ჩვენი გვარი საბარეულოს საქმიანობა ძირითადად მოგხსენებათ ალბათ, არის მედიცინა, ექიმები. ძალიან კარგი. უამრავი გამოჩენილი ექიმი ყავს, შეიძლება ჩამოგითვალოს ბატონ ირაკ დატიშვილი, რომელმაც დაარსა ათანატომიის კათედრა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. სახელიც კარგია. დიახ, მისი შვილი უგზარ დატიშვილი აკადემიკოსი, მისი ძმისშვილი გურამი დატიშვილი აკადემიკოსი, გურამი დატიშვილის შვილიშვილი დავით დატიშვილი, კახაბერ დატიშვილი, ქალბატონ ზანა დატიშვილი. დიახ, უამრავი დატიშვილების სია წარმოდგენილი მაქვს, მაგრამ აქ არის ხოლმე ხოლმე დატიშვილები, რომლებიც დამსახურებული პრინციპში არიან პროფესორები, აკადემიკოსები, თორე დაახლოებით ალბათ გვარის 1/13 დატიშვილი ექიმები არიან. ასევე მოდის სახელოვნებო. სახელოვნებო მომღერლები ალბათ ყველასთვის ცნობილია, მომღერალი დატიშვილები, არიან ხატვარი დატიშვილები, არიან არქიტექტორი დატიშვილები, სამივარ და რა ვიცი, თითქმის ყველა პროფესიის ერთ-ერთი აგერთქვი ძანდები, სპორტსმენი დატიშვილები, ანა დატიშვილი, ანუ საქართველოს ცნობილი ჩოგბურთელი, რომელიც ამჟამად ამერიკაში მოღვაწეობს, თუ არ ვცდები, იყო ოთარ დატიშვილი, რომელიც საქართველოს ნაკრები გამოყავდა თავისუფალ ჭიდაობაში და ასე რომ, რა ვიცი, ამხრივ ბედნიერები ვართ, შეიძლება ითქვას დატიშვილები, ისევე დატიშვილური ტრადიციით, რომ აღსდას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი თქვენ ახლა ხვალ იქნება 10 საათისთვის ჩვენი გადაცემა. მე მგონია რომ დატიშვილებს ერთი 30% მაინც ნახავს ამას. საინტერესო. აი რას ეთყოდით დატიშვილებს, აი რას მიმართავდით, რა გინდათ უთხრათ?
ჩათვალეთ რომ შეგრევილები არიან და გისმენთ. რა თქმა უნდა, ხო, პირველ რიგში დიდი სიყვარულისა და პატივისცემის მეტი არაფერი არ შემიძლია გამოხატო ჩემი გვარისა და გვარის წარმომადგენლების მიმართ. ძალიან სამწუხაროა, რომ მცირე ფორმატია, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი და გამორჩა ჩამოსათვლელი, რომ არ დარჩეს საწყენი. გაქვთ 5-7 წუთი ისახეთ. მაიც ხას გაუსვამ, იმიტომ რომ ტატიშვილების გვარი გავრცელებულია თითქოს მთელ საქართველოში. არიან დასავლეთში ჭიათურას, აჭხერე, ყავს გურიაში ტატიშვილები, ყავს აჭარაში ტატიშვილები, ყავს ძალიან ძლიერი წარმომადგენლები ყაზბეგში, ყავს კახეთში, ყავს კასპის რაიონში და ერთი სოფელი გვაქვს კიდევ, სოფელი მარანა, რომელიც არის გორის რაიონში და ესენი არიან მარანელები, ჩვენი განაყრები ნამდვილად. აი ეს ხალხი ყველა მინდა მოვიკითხო, მინდა ვუსურო რა ვიცი ყველაფერი სასიკეთო და ნუ რა ვეთყოდი ერთი ის რომ შეიძლება ახშირად შევხვდეთ, გახსოვდეს ერთმანეთი, ერთმანეთს გულში დაუდგეთ და ბუნებრივია სამშობლო გახსოვდეს, გიყვართ ეს და არც ერთმა არ შეერცხინო სტატიშვილების გული. კაი ხარ ჩემო ფასებო. მინდა გითხრათ რომ ყოველი თვის დასაწყისში ჩვენ გვექნება გადაცემა გვარში, გვარს, უმრავლეს გვარს ყავს წმინდანები, გეხსენებათ რომ ქართველებს ძალიან ბევრი წმინდანები ყავს და თვის დასაწყისში ჩვენ გადაცემაში პირველი ორშაბათი იქნება ჩაწერა გვარის წმინდანზე და იმ გვარის წარმომადგენელი იქნება შემდეგ გადაცემაში, რომ მოგზანდება. ეხლა კი ჩემთვის ფასებო, მინდა დაგემშვიდობოთ, კარგად ზანდებოდეთ, წარმატებები.